სამშაბათს 24 საათზე. ალეკო, ვიპი დაიგი და დაგცინიან ყველთან. რატო? ყველ თამაშს. მე მგონი, უბრალოდ მოვიდა რო თქვას რამს უკანია. ო, ო, დაიგინე. ო, ერვი იყო ჩემი. იმან ნახე რა თქვა, პირველმა გამომსულა. შოუ, რომელშიც შეგიძლიათ ერთი ღიმილით მოიპოვოთ ხალხის სიყვარული და სოლიდური თანხა. ერთი კაცი არის ძალიან ყალიბი სუსუნატი. სუსუნატი რა? ფერე სუსუნატი. ვახო ბიჭიკაშვილი, როგორც მამაკაცი სიმპათიურია, როგორც ბიჭო. ჩაიხეთ რა? უი, არ მინდა. მიდი, მიდი. სამშაბათს 22 საათზე. კაცო, უკვე და ეგა იქნება კაუ. ის პაროდია იყო? გურულს რა. გაცინე და მოიგე. რუსთავიოზე.